მიცოდით, რომ პირველი სენსორული პლანშეტური კომპიუტერი კალმის, იგივე სტილუსის მხარდაჭერით 1987 წელს გამოვიდა. მოგესალმებით, მე სალომე ვარ და დღეს 2021 წლის სტილუსიანი Android ტაბლეტის Samsung Galaxy Tab S7F-ის შესახებ გესაუბრებით. ეს არის მოწყობილობა, რომელიც გამოგადგებათ სახატავად, დოკუმენტებთან სამუშაოდ, ელექტროციგნების წასაკითხად, ფილმების საყურებლად, სათამაშო და სხვა. მარტივად შეძლებთ მის ყველგანტარებას და ნებისმიერი ოპერაციის სწრაფად შესრულებას. თავდაპირველად გეტყვით, რომ Tab S სერია Samsung-ისთვის პრემიუმ კლასის სერია, ისევე როგორც ეს სმარტფონების შემთხვევაშია. ამ Tab-ის სახელის ინიციალები FE უკვე ვიხილეთ ტელეფონებში Galaxy S20F-ის სახით. ეს დასახელება იშიფრება როგორც Fan Edition-ი. ასეთ მოწყობილობებში ფლაგმანი მოდელებიდან გადმოტანილია ყველა ის მნიშვნელოვანი ფუნქცია თუ ტექნიკური მახასიათებელი, რომელიც მომხმარებლებს მოსწონთ და რაც ყველაზე მთავარია, მისი ფასი უფრო ხელმისაწვდომია ვიდრე ფლაგმანი მოდელის. გარკვეული მახასიათებლის დაზოგვის ხარჯზე, რა თქმა უნდა. Tab S7F-ის შემთხვევაში ეს არის სტილუსის მხარდაჭერა. დიდი ეკრანი, ძლავრი პროცესორი, AKG-ის აუდიო სისტემა და სხვა მნიშვნელოვანი ტექნიკური მახასიათებელი, რაზეც მოგვიანებით მოგახსენებთ. რადევს 5-ში. რა თქმა უნდა, თავად ტაბლეტი, დამტენი USB Type-C კაბელი ადაპტერთან ერთად და შემდეგ გასაოცრად კომპლექტაციაში მოყვება S Pen სტილუსიც. Samsung-ი როგორც ყოველთვის კორპუსის მასალას არაჩვეულებრივად არჩევს. S7F მოდელი მთლიანად ალუმინისა, უკანა მხარეს მაგრდება S Pen სტილუსი, გარშემო კი პრიალა. ეს საკმაოდ კომფორტული მცირე ფუნქციაა, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ტაბი კლავიატურაზეა მიერთებული და ჰორიზონტალურ მდგომარეობაში იმყოფება. იგივე მიზნით selfie-ს კამერა გრძელ კიდეზეა მოთავსებული, ასე რომ ზარის დროს ის იჭერს საუკეთესო კუთხეს, როგორც ლეპტოპი. ტაბი ორივე ხელში კარგად ისის, გიტოვებთ ხარისხისა და სოლიდურობის შეგრძნებას. საპირისპირო კიდეებზე გვაქვს AKG-ის ორი სტერეო დინამიკი Dolby Atmos-ის მხარდაჭერით, არაჩვეულებრივი ჟღერადობით და სამი მიკროფონით ხარისხიანი ვიდეო ზარებისთვის. დინამიკები იმდენად ხმამაღალია, რომ ეკრანთან ერთად ფილმების ყურების გამოცდილება უკვე სრულყოფილი ხდება. რაც შეეხება ტექნიკურ მახასიათებლებს, ეკრანის დიაგონალი 12.4 ინჩია 600 ნიტი განათებით. დოკუმენტებზე სამუშაოდ, ფილმების საყურებლად, სახატავად, თამაშებისთვის იდეალურია. ფლაგმანი მოდელებისგან განსხვავებით არ აქვს HDR ტექნოლოგია, თუმცა რეზოლუცია 2K-ია. შესანიშნავი გამოსახულებით. ამ ზომის ეკრანისთვის ვფიქრობ, რომ ეს სრულიად საკმარისია. Tab S7F-ის ერთ-ერთი მთავარი უპირატესობა მისი სტილუსი, იგივე S Pen არის, რომელიც როგორც უკვე აღნიშნე, კომპლექტაციაში მოყვება. მისი დახმარებით უამრავი დამატებითი ფუნქციის შესრულებაა შესაძლებელი. ჩამქრალ ეკრანზე ჩანიშნობით დაწყებული სრულფასოვანი ხატვით დამთავრებული. ის ასრულებს უკონტაქტო ბრძანებებს ეკრანიდან 1 სანტიმეტრზე. მათთვის, ვინც ხელობრებით ან დიზაინით არის გატაცებული, ტაბლეტში ქარხნულად ჩაწერილია ხატვისა და დიზაინისთვის საჭირო პროგრამები. სახატავ აპლიკაციებში შესაძლებელია გამოვიყენოთ სხვადასხვა ფუნქციონალი, მაგალითად, რამდენიმე ჩრეში ცალკე მუშაობა, ტრანსპარენტული ფოტოების მიმაგრება, სარკისებური ხატვა, გაზრდილი სახატავის საშუალებები და სხვა. ერთი სიტყვით, ეს ტაბლეტი დამწყები ხელოვანებისთვის ძალიან კომფორტული და გამოსადეგი მოწყობილობაა. ის ვერ შეგეცვლის პროფესიონალურ სახატავ ტაბს, თუმცა როგორც Android ტაბლეტი ძალიან კმაყოფილს დაგტოვებს. იმ შემთხვევაში, თუ კი ბავშვები გყავთ, მათთვის იდეალური გასართობი იქნება. შეგიძლიათ ჩამოწეროთ გასაფერადებლებიც. მოწყობილობა განახლებად Android 11-ზე მუშაობს. Samsung-ის უახლესი ინტერფეისი იძლევა რამდენიმე აპლიკაციაზე მუშაობის შესაძლებლობასთანაც 2 მეტ ფანჯარაში. მათთვის, ვინც Galaxy Tab S7F-ის უშუალოდ საოფისე სამუშაოზე იყენებს, სისტემაში ჩაშენებულია Samsung DeX რეჟიმი, რაც ტაბლეტს თითქმის სრულყოფილ დესკტოპ კომპიუტერად აქცევს და საოფისე საქმიანობას ძალიან გაგიმარტივებს. ასევე შესაძლებელია კომპიუტერთან დაკავშირება USB სადენით და პერსონალური კომპიუტერიდან ტაბის მენიუს მართვა DeX Live რეჟიმში. ის იდეალურია საქმიანი ადამიანებისთვის, ვისაც ხშირად ჭირდება ფაილებთან და დოკუმენტებთან მუშაობა. ასევე ჩანაწერების გაკეთება Note-ში, ესეც ძალიან მარტივი და მოსახერხებელია. მისი ჩიპი Snapdragon 750G-ა საშუალებას მოგცემთ იმუშაოთ ნებისმიერ პროგრამაში შეუფერხებლად, ხოლო თუ თამაშები გიყვართ, მისი 8 ბირთვიანი პროცესორი და გრაფიკული ადაპტერი ამისთვის ძალიან კარგია. მაღალ და საშუალო გრაფიკაზე ითამაშებთ ნებისმიერ თამაშს. ტაბლეტს აქვს 4 GB ოპერატიული და 64 შიდა მეხსიერება.
ეს დისლოტის მეშვეობით 1 ტერაბაიტამდე გაზრდის შესაძლებლობით, რისი მეშვეობითაც შეგიძლიათ დიდი მოცულობის ფაილები შენახვა. რაც შეეხება კამერებს, გვაქვს 8 მეგაპიქსელიანი ძირითადი და 5 მეგაპიქსელიანი სელფის კამერები. დაბი ნამდვილად არაა შექმნილი ფოტოგადაღებებისთვის, თუმცა სტრაფი მომენტის დაფიქსირებისთვის ან თუნდაც ვიდეოს არის განხორციელებისთვის კამერები ნამდვილად გამოგადგებათ. მნიშვნელოვანია ის ფაქტი, რომ ამ მოდელს აქვს სიმბარათის მხარდაჭერა, რაც ნიშნავს იმას, რომ ტაბიდან პირდაპირ შეიძლება ზარების განხორციელება და მაღალ სიჩქარიანი მობილური ინტერნეტით სარგებლობა. ეს განსაკუთრებით გამოგადგებათ მაშინ, თუ მოგზაურობა გიყვართ და Wi-Fi კავშირთან ლიმიტირებული წვდომა გაქვთ. S7F-ის განბლოკისთვის პინ კოდთან და პატერნთან ერთად აქვს სახის ამოცნობისა და თითის ანაბეჭდის სენსორით ბლოკის მოხსნა, რაც ზრდის თქვენი მოწყობილობის დაცულობის დონეს. ელემენტი 1090 მილიამპერიანი, რაც ამ ხელა ეკრანის მქონე მოწყობილობას ნამდვილად სჭირდება. აქტიურ რეჟიმში ძლებს თითქმის მთელი დღე 13 საათამდე ვიდეოს ყურების რეჟიმში, რაც ძალიან კარგი შედეგია. საბოლოო ჯამში გამძლეობა დამოკიდებულია გამოყენების სტილსა და მიზნობრიობაზე. ნებისმიერ შემთხვევაში ის მთელი დღე ყველანაირ რეჟიმში გეყოფათ. ამ ტაბთან თავსებადია სპეციალური кейსი კლავიატურით, რომლის შეძენა ცალკეა შესაძლებელი. მისი გამოყენებით ის ნამდვილად დაემსგავსა ლეპტოპს. კლავიატურა კი ტექსტების აკრეფვას უფრო გაგიმარტივებთ. რომ შევაჯამოთ Galaxy Tab S7F იგივე Fan Edition-ი ნამდვილად ამართლებს თავის სახელს. სტილსის მხარდაჭერით ოპტიმალური ტაბლეტია სახატავად, სამუშაოდ, გართობისთვის და სწავლისთვის. ის ასევე იდეალურია საოფისე პროგრამებთან მუშაობისთვის. ფასის და მონაცემების ერთმანეთთან შეფარდებაში ის დღეისთვის ერთ-ერთი საუკეთესო Android პლანშეტია. სულ ეს იყო მეგობრებო უფრო მეტი ტექნიკური მახასიათებლის. ფასის და ხელმისაწვდომი ფერების თანახმად ეწვიეთ ვიდეოს აღწერაში მოცემულ ბმულს. მოგწერეთ კომენტარებში, თუ რას ფიქრობთ ამ მოწყობილობაზე. აქვე შეგახსენებთ, რომ Alta Samsung-ის ოფიციალური პარტნიორია და შესაბამისად პროდუქციის შეძენა შესაძლებელია ოფიციალური ჰოლოგრამითა და გარანტიით. გახსოვდეთ, ახალი თაობის ტექნიკა Alta-შია.